Ansambli Batumi sagastrolot emzadeba Enver Khabadzis sakhelobis koreografiuli gundi Ukrainashi miemgsavreba. Konsertebi at khalakshi gaimarteba. Syuzhetidan gaigebt rogoria turis programma da sasceno nombrebistvis amzadisi. Сахалдахалот дадгмули хореографиули номреби украинელი მაყურებლისთვის, ორი ერის მეგობრობის და ერთ მორწმუნეობის პატივისცემის ნიშნად. Ансамбли Батуми უკრაინის სცენაზე ორი ცეკვის პრემიერისთვის ემზადება. Специалურად დაიდგა ახალი ჯავარდენი არის ესეთი საეკლესიო რიტუალური თემა არის. Da ketat saketat, mein Smartmadebluri ეკლესია და მოძმე ხალხი არიან და ამ სტილში Ragazza, ma ვიფიქრე და გავაკეთეთ სუფთა ქართულ წიაღიდან ამოღებული ეს ყველაფერი ფიცვერცხლის თემაზე გვაქვს გაკეთებული. Ансамბლის წევრები ამბობენ, რომ უკრაინელ მაყურებელთან შესახვედრად მზად არიან. Დღეს გენერალური რეპეტიცია გაიარეს. Хореографи და მოცეკვავეები აღნიშნავენ, რომ გუნდი განსაკუთრებულ მაყურებელთან შესახვედრად მზად არის. Гастроლზე ансамბლი 35 წევრით იქნება წარმოდგენილი. Формаში არის როგორც ყოველთვის ансамბლი ბათუმი და ყოველთვის მზად არის გინდ საკონცერტოდ, გინდ საგასტროლოდ. Ეხა მივდივართ უკვე ცნობილია თქვენთვის უკრაინაში, სხვადასხვა ქალაქებში, როგორც კიევში, ასევე დანარჩენ ქალაქებშიც და ძალიან დიდი მოლოდინით ვართ თითოეული მოცეკვავე, რადგან უკრაინელი მაყურებელი არის ჩვენთვის გამორჩეული და საყვარელი მაყურებელი, იმიტომ რომ ძალიან სწორად აფასებენ ქართულ ცეკვას და ძალიან პოზიტიურები და მეგობრულები არიან. Interpretacija gvaqs gaketebuli, gadakhalisebulia zveli tsav rogorts shevzvelit ise am kontingentit ra. Gvaqs ori musikaluri nomeri, imetoro gatamti khris sashvaleba ro gadatsma ogesenebat ekhla 27 motsekvabet ro tsakhval ik zaan rtulia masats uzevs da titon solistebi zalyan datvirtulebi are. Ese rom tlianobashi dasis zalyan qmaqopeli var mushaobit ra zaan gulit da sigmiseulat miudgan amas qualafer shemokmedebitat. Ансамбли Батуми 9 ნოემბერს მიემგზავრება. Батумელი მოცეკვავეები კონცერტებს უკრაინის 10 ქალაქში გამართავენ. კულტურის ცენტრის დირექტორი არ გამორიცხავს, რომ გასტროლის პერიოდში შესაძლოა კონცერტების რაოდენობა გაიზარდოს. ეს მაყურებლის მოთხოვნაზეა დამოკიდებული. მოწვევა და ინიციატივა იყო უკრაინის მხრიდან, რადგან ჩვენ ძალიან კარგად გვიცნობთ ფსიქაური მაყურებელი, 10 ქალაქი არის უკრაინის ჩამოთვლილი, შეიძლება პარალელურ რეჟიმში იქვე დაემატოს ორი ქალაქი, იმიტომ რომ ხდება ხოლმე ასე ტურნეებში და მე მგონი ჩვენ წავიღებთ ისეთ პროგრამას, რომელიც გააოცებს სრულად უკრაინას. Უკრაინაში ბათუმელი ქორეოგრაფები მესამედ მიემგზავრებიან. ხელმძღვანელობა და მოცეკვავეები დარწმუნებული არიან, რომ ეს გასტროლი ансамბლისთვის საერთაშორისო ასპარეზზე ღირსეული გასვლა იქნება.